ეს იყო ძირითად რისიც არის პუნქტი იყო. Მუშაობდა ადრედანვე პუნქტად, ახლა ძველია ძალიან, გამოსულია მდგომარეობიდან, მაგრამ მაინც ვიყენებთ. Ასე რომ ორი ოთახი გვაქვს. Аварийულ მდგომარეობაშია, მაგრამ მაინც ვცივართ და მაინც მუშაობთ. Ცენტრი აქვს, ადგილია, თუნდაც ექსკურსია მოდის, თუნდაც ტურისტია, ვიღაცაც უდათხდება, ვიღაცა ხელს იჭრის, რომ შემოვიდეს, ხო, ყველაფერი მინდა რომ იყოს ნორმალურად გაკეთებული. Არ არის არც იმდენი ხელფასი, არც იმდენი ჯიბეშიც თანხა, თუნდაც რომ ერთი პოლიმო შეღებო და რაღაც და სუფთავე იყოს, ხო? Რამდენადაც ვეცდებით ფარდა თუ რაღაცა ჩვენი გაკეთებული ჩამოვიდეთ, მიხედეთ, მაგრამ ეს არ ყოფნის.